მოგესალმებით კარიერის მეორე ნაწილით. დღეს გვექნება ტრანსფერები ისევ. ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა ქართველებზე, გითხეთ აზრი. Მოგყვანოთ თუ არა, ბევრმა დაწერა საერთოდ არ გვინდაო, ბევრმა რა თქმა უნდა ყველა მოიყვანეო საერთოდ, ზოგმა 1-2-ო. ძალიან ბევრი კომენტარი ჩაკვეტაძეზე. მოდი ესე ვქნათ, რომ რახან ყავდა უკვე ჩაკვეტაძე წინა კარიერაში, სალბორდის კარიერაში. მოდი ცოტა ხანი თავი შევიკავოთ ჩაკვეტაძეზე, თუ ძალიან დაგჭირდა, აუცილებლად მოიყვან. მოდი გადავიდეთ იმაზე, ვინც არ ყოლია. ხო, ძალიან ბევრმა დაწერა, რომ კვარაცხელია მოიყვანეო. კვარაცხელიაზე მეგობრებო, ესეთი რაღაც ხდება. რახან არ არის FIFA-ში, მომიწევს დამატება, ანუ ჩემი შევქმნა პერსონაჟი, მე ვიყიდო და ესე ვათამაშო. ჩემი აზრით ჯობია, თუ ახალ კლუბში გადავიდა ამ ზაფხულის სატრანსფეროზე, სოლშერს მიდის ლაპარაკი, აუცილებლად იქნება მე FIFA-ში და ისე მოიყვანოს ჯობია, ვიდრე აი ამას ეხა დამატება და თუ არ დაამატეს FIFA-ში, დარწმუნებული FIFA 22-ში იქნება და იქ გადავიღოთ უკვე უპრობლემოდ, ჩემი აზრით ესე ჯობია. მანამდე ვფიქრობ ფლობჟანიძეზე, 3-4-ზე აქვს სტატები, მშვენიერია, ცისრაფე აქვს, დავეხმარებით, არ ყოლია, რაც თავარია კარიერაში შარშან, ანუ მაინტერესებს როგორ იქნება, თუ რამე მე გავყიდით. რას შეეხება კაკაბაძეს, ძალიან მგერმა დამიწერა, რომ წინა კარიერაზე თუ გახსოვსო რა ტრამიონობა ჰქონდაო, კი მახსოვს, რამდენჯერ დაგოღალატა, მაგიტო მეც ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე კაკაბაძე არ ჭირდება, იმიტომ რომ მარჯვენ შვენიერი მცველი უკავს, რა ვიჯერ მომწონს, კარგად დგას. ქვემოთ არის ტრაორე, დავამატე, არ ვიცი რა ღირს. ჩვენი სკაუტი წავა ნახავს და მაგის მიხედვით ან ეხა დავიმატოთ, ან უკვე ლა ლიგაში რო გადავალთ, მაშინ ბიუჯეტი უფრო მეტი გვექნება, შესაბამისად შევძლებთ რომ მოვიყვანოთ. მოდი, ლობჟანიძეს ვცადოთ, თუ გამოვა ძალიან კაი. მოლაპარაკებები მოდი ვცადოთ კლუბთან. რა გამოვა? ძალიან მინდა, სიმართლე გითხრათ. ერთი ქართული მაინც ვყავდეს, წინაზე ვყავდა უკვე ჩაკვეტაძე, მაგიტო არ მინდა ეს გამეორება, ყველა ერთ და იგივე საკეთებს მოკლედ. მაგიტო გასულ შევთავაზოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს მარჯვენა თავდამსხმელი, აი ეს კაცი, რომელიც ღირს, ეს მარჯვენა მჭირდება მე. თან 22 წელსა ძალიან კაი მონაცემები აქვს, 22 მილიონი ღირს, 67 აქვს ევროული, მაგრამ დამჭირდება. აი ეს კაცი შეიძლება შევთავაზოთ 1.8 მილიონად და კიდე დავამატოთ თუ 3 მილიონს აფასებენ, 1.8 მილიონს ვაძლევთ უკვე. მოდი დავამატოთ 500,000 კიდე. ჩემი აზრით არა ცუდი შეთავაზება, ნახოთ რას გეტყვიან. ლობჟანიძე მარჯვნივ შეტევაში ვეყოლება. სხვაშორის ნაკრებში ძალიან მომეწონა, ბოლოს თამაშობდა, უფრო მაგედო გადაწყვიტე რას გეუბნება. აი ეს ახალგაზრდა ფეხბურთელი გახსოვთ ალბათ, რო არ ეტურთება ტანი პირველ ნაწილში, გახსოვთ მაღაზია, ეხა ეს ამბავი 2 მილიონიო. ანუ ეს ახალგაზრდა ფეხბურთელი და 2 მილიონიო კიდე ზემოდან ლობჟანიძე ნახე რა დააფასა. გამოწია ხეთ კამერა, კარგად რომ დაინახოთ, 2 მილიონიო ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელი და კიდე მე გაყიდული და 10%. ძალიან ზურს აფასებს, ოღონდ მართლა ძალიან ზურს აფასებს. რა ვარიანტი გვაქვს კიდე? აი ეს 32 წლის თავდამსხმელი გახსოვთ, 1.3 მილიონი. შეგვიძლია შევთავაზოთ და დავუმატოთ 1.2 მილიონი ალბათ. ჰა, 1.3 მილიონი. და მე გაკეთებული 10%. აუ არა, ეს ფეხბურთი საერთოდ არ გინტერესებს. 5 მილიონი გვინდაო ლობჟანიძეშიო. არ ვიცი, ისეთი ძვირი. 5 მილიონი. მთელი ჩვენი ბიუჯეტი. არ ვიცი რა ქნა, ოღონდ მართლა ეხა სტრიმი რო იყოს, ალბათ გკითხავდით. ძალიან ძვირია 5 მილიონი. ორი მილიონი და ცენტრში იმკოს. ამ კაც აქ 3 მილიონი ფასიტო, ისე რა მაგარია. 17 წლის ახალგაზრდა 3 მილიონი. მე რეტყობა ძალიან ძვირად გაიყიდება და მაგიტო. მოდი იყოს ეს ახალგაზრდა ფეხბურთელი 3 მილიონი, იმიტომ რომ მაინც ვერ ვთამაშებ, არ იტვირთება ფორმა. 3 მილიონი და მაშინ 3 მილიონი ხო ღირს ფეხბურთელი, 3 მილიონი 100 იყოს და 1.2 მილიონი.
კონ იდეალური ვარიანტი იქნება ახლა მე გაკეთებული 10%-ით. ბიჭო რა ვაჭარია ეს ვინ არისო? 2 მილიონიო. ან 5 მილიონს იმაშება რა უბაგონეს ფასზე. Вот შემდეგ გაკეთებული და მოუმატოთ 15% მიცეთ. Да 2 მილიონ 100. Полу пасия ან თანხმდები ან აღარ მომყავს მაშინ. Бамтахда, როგორც იქნა, гади იქით то. Гилоцат Сабаловжанидзе, ჩვენი марцхана фланგის შემტევი იქნება. Моди მოველაპარაკოთ. Ар გავყედით იმ ახალგაზრდა ფეხბურთელს, უბრალოდ ვერ ვათამაშოთ რანერად, არ ეტურდება ფორმა. Საერთოდ არ გავს, რა თქმა უნდა. Кай, 18 კონდა ხელფასი, მშვენიერია. Мишон ფეხბურთელი იქნება გუნდში. Რა თქმა უნდა, 73 აქვს როლი, რაც მეტია, 1 წლიანი კონტრაქტიო. ხო არ გადაო, 4-იანი მაინც. Არა, იმენა 1-იანიო, კაი, 2-იანი. Და მე მომუმატოთ კიდე მაშინ. Ну, 2-იანზე დავთ ახლა, 1-იანზე არა. Გამოსაწყდი არ გვინდა. Амат უნდა 7 მილიონი. Არა, არა, გამოსაწყდი არ გვინდა. Ჩვენ დავაწყეთ მე ფას. კაი ბაზარი არ არისო. ესე იგი 18 კონდა ხელფასი. მოდი მიცოთ 20 ბონუსების გარაშე და იმედია თანახმა იქნება საბა. თანახმა გილოცავთ საბა ლობჟანიძე, ჩვენი მარცხენა შემტევი, ახალი ტრანსფერი. კიდე ცოტა მოგჩება ახლა მის მერე ფული, მაგრამ ტრანსფერებს შევინახოთ. მერე ვინმე მაგარი ვარსკვლავი დავაჯახოთ. მოკლედ შეხედეთ ჩვენი ტრანსფერები მალაგაში. კარიმი 79 ქოვროლი, მაგრამ ამას ძალიან მალე მოემატება, ისე თამაშობს, რავი. ბერნარდო ამას ჯერ ყველაფერი წინა აქვს, ვარდიში უნდა ვარდიშოთ, ვარდიშოთ. ეს კაცი გახსოთ, არ ვიცი ჯერ ვარდიში უნდა ამასაც. ჩვენი პატარა გულიტი. ომარი ყველაფერი არის მომავალზე გათვლილი მოკლედ ჩვენ გუნდში, ასე რომ ვარდიში და ვარდიში. შემდეგი ჩვენი მატჩი არის ალმერიასთან, მახსოვს ეს გუნდი, ადრე იყო ლა ლიგაში, მე ჩამოვიდნენ ქვემოთ. მოკლედ შევხვდეთ, ჯერ პრესკონფერენცია გვაქვს, ესეც გავიაროთ. აი ესე მოწოს ხოლმე შორის ჩვენი ტოპნელი, აი იქიდან კადრი კარგად ხვდება და სხვა შორის ძალიან კაია. რამის თუ შეცვლია, მოდი ვთქვათ, რომ სად ვარ თამაშისთვის. კარგი თუ არა ფეგურთელებიო, ნაპირო თუ არაო, რა მოდი ნახოთ, რომ ჯერ ძლიერი გუნდი ყოს და მე მოვიფიქრეთ მაგ ამბავზეც. გაგრძელთ ესე წინ წასვლასო? Ну, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის გჯერა და იმედი გვაქვს, რომ გავაგრძელებთ. ძალიან კაია, ძალიან კაია, ეს გრაფიკა მაინც მომატებული აქვს თავის PlayStation 5-ს. მოკლედ მალაგა კიდე ერთი ფეგურთელი დაიმატა საბა ლობჟანიძე, ხედავთ. ჩვენზე არის სტატია, აქ უკვე არის შემდეგი ნიუსი. ალმერიას ხვდებით სახში. სხვა შორის საბა ძირითადში იქნება აუცილებლად. წამომიხედოთ მაგ ამბავს. ძირითადად, აა, ეგრევე ძირითადში არ დამდგარა. თან ყავს აქ ფეგურთელი მარცხენა, ამის გაკეთოთ შეიძლება. და კიდე ფული შემოვა. არა, საბას უფრო კაი რეიტინგი აქვს, ესე თქვათ. ვინა მოაგდოთ აქედან. ეს კაცი. მოკლედ მზად ვართ მატჩისთვის, გადავიდეთ მატჩზე. სახში თამაშოთ, მაგიტო კონდეს ჩვენი ფორმა და რაც შეეხება გუნდს, გონი ყველაფერი ნორმალურად და კარემი არის, ომარი არის, ჩვენი ნახევარდაცვას არის. კაი, წავედით. ხურდებიან ფეხბურთელები, ესე ახალი დამატება, ანუ წინაზე იყო გახურება, მაგრამ სულ სხვანაირად იყო. აქ კიდე შეცვლილია, საღამოს თამაშოთ. უფრო გავიგებთ ამ გრაფიკის გემოს. ო, ნახეთ. Next gen. დეალურა და ყველაფერი ეს მართლა. ლობჟანი ძეს ხედავთ ეს ახლა და იცი ავტომატს 2 მილიონი გადავიხადეთ, 2 მილიონი 110. რა კარგად ეწერა ხო საქართველოს ჯეო ძალიან მომეწონა ეგ. დავიწყოთ.
არ არის თამაშგარე 1-0 სამწუხაროდ თამაშგარე მეგონა ისე პირველი გაუშვით მოკლედ წინა თამაშის ნაირად ისე უნდა შემოატრიალოთ მოჩი თამაშგარე მეგონა სამწუხაროდ მარცხლებით აი მომენტი შეიძლება ეხა შევაგდოთ არაპირ დაპირხელებში მაკარიზე ყავცხოთა შორის ხედავთ კაი ბურთი აიღო ეხა შევჩნიე რომ ქართველი ყავდათ მაკარიზე მშვენიერი გონი ასაკშია თორე შეიძლება მოგაზაკიდოთ წელი სად გადარჩენ ეხა 26 წუთზე შეგვიძლია გაგვეთანავრებინა, სხვა შორის გაშვებული გოლის მერე. ჩვენ გვაქვს მომენტები. ლობჟანიძეს რა кай პასი შეიძლება ახლა მე кай გამოგივიდეს. სრულმოძრაობა კიდე ერთი პასი კარიმოში აგდო. 1-1. ძალიან მაგარი შეტევა იყო ყოჩახ საბას. ძალიან კარგი თამაშა. ჰუ, ასისტი ვერ ჩაიწერა, იმიტომ რომ მაგის მერე კიდე ერთ მაგაკურთულმა გააკეთა პასი, მაგრამ ძალიან кай შეტევა იყო. აი შეხეთ მიდიობურ პასს, აქ სრულმოძრაობა. და 1-1. მაკარიძე სამწუხაროდ შეუგდეთ. ფუ, кай მომენტი იყო. წავედით. ომარი რა კარგად მოგვიტყუეს. კარგად თამაშობს ხოთაშორის. ლეგენდარია მოკლედ. გასაგებია 2-1. ისევ უნდა დავეციოთ. კარიმი ლობჟანიძეს წკინვალე პასი. საბა უნდა შეაგდო. სადებიუტო გოლი. 2-2. აუ რა მაჩია პირველ ტაიმში. კარიმი არის იდეალური ფეხბურთელი, არ ვიცი, ცრუ მოძრაობა. გოლი ხო შეაგდო, საგოლეს გაიფორმა. ეს ჩვენი წარმატებაა, იმიტომ რომ ჩვენ რომ მოვიყვანეთ ეს ფეხბურთელი გახარებული საბა. პირველი გოლი. არ არის თამაშგარე, მაკარიძე, რა კაი ბურთია იყო, ბრავო. კოთხურიც ჩავაწოდეთ, მაგრამ დიდი აფი არ გამოგივიდა. 2-2 სასწაული მატჩი მიდის. ნახოთ მეორე ნახევარში რა იქნება. აი ამას დააკვირდით. გულშემატკივრების დეტალიზაცია რა მაგრადაა გაკეთებული. საბას გოჩვენებენ ახლა. დებიუტანტს. კაი პასი ლობჟანიძეა ფლანგზე, კაი უნდა ჩავაწოდო ახლა. კაი ჩაწოდება დარტყმა და 3-2. საბას გოლი ასისტი. წკინვალე მატჩი. ეხა ბოლომდე ამისაყვანი ეს თამაში. შეხეთ რა кай შეწოდება. ორი ფეხბურთელი იყო ერთ ბაშად მარტო, გაიქცათ. და უბრალოდ შეუგდეთ 3-2. კიდე ერთი მომენტი დარტყმა და წერტყმა დავსვა წესით. კი ბატონო 4-2 არ არის თამაშგარე, თავიდან მეგონა თამაშგარე იყო. ეგ არის. 4-2. მაკარიძესთან ბოდიში, მაგრამ ძალიან წინა მოვიდნენ, პრესინგზე გოთამაშებდნენ უკვე და სივრცეები დატოვეს, თან ძალიან ბევრი, აქ ნახეცართ მარტო დგას. დარტყმა 4-2. დასრულა მატჩი 4-2. შემდეგ კიდე ერთი გამარჯობა, ეხლა შემდეგი გამარჯობა უნდა მეთქვა. კიდე ერთი გამარჯობა, სხვა შორის კარგად თამაშობთ, მაგრამ ძალიან ბევრს უშვებთ, ეხლა 4-2. ისეთია რა, თან ვაგებდით ორჯერ. მაგრამ უკვე ვიგებთ რა მოვიგეთ. საბას ხედავთ ახლოდან. დააკვირდით ამ დეტალიზაციას.
იდეალურად აა ყველაფერი, საბანაკლებად გავს, მაგრამ ისე ყველაფერი იდეალურად აა. ინტერვიუ საბასი ხედავთ აგერ. გახარებულია ჩვენთან ყოფნით, მოკლედ. ხო, ნახოთ გლობალური სიახლეებიც რა არის ისეთი. ჩვენი გამარჯობა გასაგებია, მოდი ნახოთ საერთოდ ტრანსფერებზე რა ხდება. ვინ იყიდა საერთოდ? ფუ, იმობილე ლაციოდან ბაიერში 96 მილიონი ევრო. შემდეგ ბაიერნი ისევ ოღონდ გორესკა გაუშვეს ბარსელონაში 80 მილიონად. მარტინეს ესე ნახეთ. იქ ბარსელონა კიდე ერთ ფეხბურთელი იყიდა, სიტისგან უკვე სასწაულია. თქვენ რა ხდება? იკონე მანჩესტერ იუნაიტედში. სხვა შორის, ჩემი აზრით მიახლოებული ტრანსფერებია რეალობას, მაგრამ აი ბონუჩიში ახლა 37 მილიონი. რავი, ძალიან ძვირია. ვარჯიში ჩავატარეთ მეგობრებს, სხვა შორის ისე რა იყო, ძნელი ვარჯიშები იყო სხვა შორის. ფორმაში შედის მოკლედ გუნდი. ნახოთ რა გვალდება ახლა წინ. ტრაორეს პასი ნახეთ მეგობრებო 25 მილიონი არ გოქრანაირად. შემდეგ უკვე შეიძლება თან ესპანელია გამოგვადგება ნამდვილად, მაგრამ 25 მილიონი ეხა არ გვაქვს. კიდე ერთი ვარჯიში, ყველა ეიზე, ძალიან კაი. ვარჯიშე ჩემით, იმიტომ რომ გჭირდება რომ ახალგაზრდები ფორმაში იყვნენ. რა ხდება კიდე ახალ ისეთი. ნახოთ ცხრილი, პირველ ადგილზე ვართ, მაგრამ ნუ ტენერიფესაც 6 ქულა აქვს, კაკაბაძესაც არის. ლეგანეს 4, ну, მოკლედ თამაშობთ ჯერ. შემდეგ მეტოქეს ხვდებით, რომელსაც აქვს მხოლოდ 1 ქულა, ანუ ორი თამაშიდან ფრეა მხოლოდ თამაშები 1. მოდი, ეს რაღაცას განახლებთ, ხა კიდე ერთი ახალი დამატებაა. ესეთი. რა ხდება სიახლე? ჩვენ ფეგურთელის შეძენა უნდათ 800000-ად. დავი ვაჭაროთ 1100000. ну, ბოლბოლო მილიონად. მილიონ 70 ვთქვათ. 900000 მაქსიმუმ. არჩენი, არჩემი 960. არა, იმენა 900-ია. კაი, დავთანხმდით იმენა 900-ზე. 900000 ეგ არის. დავყიდეთ კიდე ერთი ფეხბურთელი. ხო, რავი, ცდილობ რომ ბალანსი დავიცვი, ხა ყველა რომ არ გავყიდო, ის არ დავრჩეთ მე ფეხბურთელები არ ყავდეს კლუბში. ისე რა ხდება? 4 მილიონი გვაქვს სატრანსფერო ბიუჯეტი, ალბათ ჩვენთვის დამთავრდა ფეხბურთელების გადაყიდვა. ხო, ლობჟენიძეს მაისურები არის პირველ ადგილზე, ის იყიდება, შემდეგ კარიმასი, ძალიან კაი, ძალიან კაი. 4 მილიონი გვაქვს მხოლოდ დარჩენილი, არ ვიცი ვინმე ისეც თუ მოვიყვანთ ახალგაზრდა ძალიან პატარას, თორე მე ხელფასებზე არ გყოფა. კემპელი ნახეთ, გახსოვთ ალბათ ჩვენი პატარა ლეგენდა წინა კარიერის სალფორდზე. ეხლა იდეალურ ფორმაშია, იდეალური სტატები აქვს, მაგრამ როგორც თქვი, წინა კარიერის ფეხბურთელებს არ გავიმეორებთ, რო საინტერესო იყოს ეს კარიერა, მაგიტო. კარგი, შემდეგი მატჩი გვაქვს ეხლა წინ. მოდი რა ხდება. სათამაშო დროს გთხოვს, ოკეი. მოდი მივცეთ სათამაშო დრო ამ კაცს. შეტევაზე თუ შეუძლია თამაში, შეტევაში ისე რა. მოდი მაშინ ვათამაშოთ, ესე ვქნათ. ლობჟენიძე დავასვენოთ. დავათამაშოთ ეს კაცი. მისახურეს წინა თამაშიც გოლი გაიტანა, მაგრამ ლობჟენიძეც კარგად იყო, დაისვენოს ლობჟენიძე. მოდი განახებთ ახლა ახალ სპიჩას, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება დასკიპოთ მატჩი, მაგრამ თუ რამე რო ჩავერთოთ, ასე რომ განახებთ ახლა ამ სიახლეს. აი ესეთი რაღაც სქემა მიდის, ხედავთ თუ ვინმე გოლი გაიტანა, ან პირველ ტაიმში შემდეგ თუ 0-0 იქნება, ან თუ ვაგებთ, აუცილებლად შეგვიძლია ჩავერთოთ, ასე რომ ნახოთ რა იქნება. ტელეფონში ვიყავი, იყურებოდი სანჩესმა გაგვიტანა გოლი. რავი, პირველ ტაიმში თუ ესე მორჩა, ჩავერთობთ აუცილებლად იქნება რამე შევცვალოთ, თორე მარცხი არ მოწყოს, ან ამ გუნდს აქვს ორი თამაშიდან მხოლოდ ერთი ქულა აღებული, ასე რომ ბიჭებო, უნდა მოიგოთ. 1-1, შვენიერი, ძალიან კაი. გაათანაბრეს ჩვენებმა. ჩავარიამ გაუტანა, შვენიერი.
და სულ აპრილ ნახევარი აი როგორც ხედავთ არის ერთ-ერთი ანგარიში იქნება პრამინერად დავეხმაროთ. მოდი აი ეს ახალი რაღაც განახეთ ჯამპინ დავაჭერთ და ეგრევე უკვე ხვდებით მატჩში. ოკეი რა ხდება აქ მოდი გამოვიყოთ ახლა ობჟანიძე დავცადოთ აბა რა იქნება სხვა შორს რა მაგარი კადრია ამას შეხედეთ იდეალური ჩვენ ჩვენ გვაქვს გასულთი ფორმა ძალიან მაგარი და მომენტი მეთქი თამაშ გარეა თქო 2-1 გუჭირს ძალიან მომენტი საერთოდ არ ქონია ეხლა მე მაგრად გვიტევენ 2-1 ორი წუთია დამატებული იქნება რამე გამოგივიდეს საბა უნდა გაიქცე წავიდა საბა ავინ თუ გაიხსნება კაია არა ხო გეუნები ძალიან კარგად თამაშობენ დაცვაშიც და დაამთავრა პირველი მარცხი 2-1 არ არის ადვილი კარიერა როგორც ხედავთ თან ესეთ ფეგურთელებით არა უშავს პირველი მარცხი 2-1 ჩავერთე მატჩი მაგრამ ვერაფერი ვერ შევცვალეთ ისეთი ამ გრაფიკას შეხედეთ ცალკე ლაპარაკის თემა next gen-ზე FIFA 21 PlayStation 5-ზე იდეალურია მართლაც ხო სამწუხაროდ პირველი მარცხი ჩვენს ჩემპიონატში არა უშავს არ უშავს მეგობრებო სატრანსფერო ფანჯარა იკეტება როგორც ხედავთ გვაქვს 4 მილიონი და რავი ვინმეს თუ მოიყვანდი ალბათ მეკარეს და ეგ არის ჩვენი სატრანსფერო ამბავი დამთავრდება აქ აი ეს მეკარე ვიპოვე მოიცან ახლა დავამატე უკვე აქეთ ლუკასი ფრანგია 18 წლისაა აი მომავალი აქ წინ მოდი გითხოთ რამდენად მოყიდიან 2 მილიონი ძალიან ბევრია არა დავებაზროთ 2 მილიონი ძალიან ბევრია. მოდი შევთავაზოთ მეკარე ჩვენი. აი ასაკიანი ეს კაცი. და ზემოდან დავუმატოთ 200 250 ა. აბა რა სიტყვი. აა არ გვაინტერესებს ჩვენ შენი მეკარეო 690-იო და გამოსასყიდი 3%-იო. ოკეი, კაი მაშინ 500 და მე გაყიდულიდან არა, გაყიდულიდან 5%. არა, 7-იოს ა. რა სიტყვი. 670-იო და გაყიდულიდან 4%-იო. კაი, 670 და გაყიდულიდან მე არაფერი მაშინ შენ. რა სიტყვი. машин 970-იო. ტიპი რა ვაჭარია? ძალიან შეცვლილია ეს წინა FIFA-ში ესე არისო. ესეც დაფიქსეს დაფიქსეს კაი იყო დაფიქსეს, ანუ იქ უკაცრავად მარტივი იყო მოლაპარაკებები. 180-ს ამბობდა და გამოსასყიდის 4%-ს ხო? თუ 5-ს. კაი იყოს უნდა 5%. მოგვიმატა ფასი. 4% და ახლა 700-იო. 730-იო. კაი, 4% და 700-ად მომე მაშინ. ძალიან ვაჭარია ძალიან. და 750 და 3%-იო. კაი, იყოს ა. მომიცი. 750-ად. არ ვიცი, ბაზარში მგონია თავი იმენა. რამდენი ვაჭარა ტიპმა. ეგ არის ახალ მეკარე ყავს გუნჩი, ახალგაზრდა. ნახოთ რა გამოვა ამისგან წესით მაგარი უნდა დადგეს. კაი მომავალი აქვს 18 წლისა. ხუთლიანი კონტრაქტი მისცა თავ ამას ხელფასი რამდენი იქნება? აღმ ერთმა იცის იქ რამდენი ქონდა. გამოსასყიდიო, არ გვინდა გამოსასყიდი 2 მილიონი. ასეთ მეტად გავყიდით თუ რამე ამას დარწმუნებული ვარ. გადმოწია კამერა თქვენ საქთორ დაინახოთ. მოკლედ ბონუსები უნდა ძალიან ბევრი და ხელფასი უნდა ძალიან ნაკლები. მოდი, ბონუსები მოუხსნათ და ხელფასი მოუმატოთ. ჩემი აზრით, ეკოლოზე კაი ვარიანტია ეხა. ან დაიყოს რომ მოვიდა მაგის ბონუსი 3000, არაფერი არა საერთოდ და ხელფასი კონდეს 1500 მაინც. გონი არაა ცუდი ვარიანტი. თანახმა, გილოცოთ კიდე ერთი მეკარე შევიძინეთ ახალი, ძალიან კაი. ეხლა გამოდის ყავს სამი მეკარე. და სხვა შორს ეხლა რომელს მოვიყვანეთ?
აი ეს კაცი ლუკასი. Upro magal rating-ი აქვს ვიდრე აი ამას ახარო გვიყენია. არა, ეხა გვიყენი გონია ეს 33 წელსა და აკლდება უკვე რეიტინგი, იმიტომ რომ ასაკშია. შეგვიძლია ნელა დავაყენოთ აი ეს კაცი. მოდი ეს კაცი გავუშვათ მაშინ სატრანსფერო ამბავზე. Da ასაკში როა ის ყავდეს გუნდში შემცვლად. აი ეს დამთავრდება ჩვენი სატრანსფერო ფანჯარა. Am წელს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ შემდეგ წლისთვის თუ ყველაფერი კარგად იქნება. Opa, ჩვენი მეკარე უნდათ იჯარით ორი წლით გავუშვათ. Პრობლემა არ მაქვს არანაირი, კაკრას მოემატება რეიტინგი. კაკრას ვაპირებდი არა და და ამ ტურის კვირის საუკეთესო ჩვენ ლიგაში ხედავთ ორი ფეხბურთელია ჩვენგან, ეს არის ჩვენი შემტევი პაბლო და საბა ლობჟანიძე, რომელიც ეხლა გადმოვიდა, ორი თამაში თამაშა სულ 1.5, მაგრამ უკვე 11 ტაუშია საუკეთესოში, ასე რომ ძალიან კაი შანსია მოკლედ. ხო, მოკლედ იმას გვაუნება რა, აქ მომავალს ვერ ხედავდიო შენ თქვენთან ერთადო, ყველაფერი გავიგეო, მაგრამ წასვლა მინდაო, მოკლედ, კაია, ბა, ჰე. ჰა, ესე იგი ეს კაცით წაგვივიდა, მოკლედ, კაი მარჯვი ვითამაშებს მაშინ. აი ეს კაცი შეოცულთ ალბათ სქემაში რამეს. აა, სულ იდეალურად გება ისედაც და ლობჟანიძე იქნება უკვე ძირითადის 100% გარანტირებული. მოდი, ეს კაცს ვათამაშოთ უკვე აი აქ. თუ ყავდეს ჯერ მეტერანიმე კარი, ამას ჯერ მოემატოს ჯობია, ხო? ნა, ჩემზე ჯობია დავაყენოთ. რეიტინგი აქვს ძალიან ახლა 68 აქვს, ამას 62 აქვს, მალე დაეწევა და სხვა თუ არაფერი მოემატება რეიტინგი, კიდე რა ხდება. ვინ შეგული აქედან ვათამაშოთ? ახალი ფეხბურთელი იპოვა ჩვენმა სკაუტმა, პოტენციალი იდეალური აქვს მომავალისთვის. ამ ბერატგანზე შეუულია თამაში. ავიყვანოთ ეს კაცი. ამათან კიდე ბოდიში ესენი არ გვიდა არანაირად. დასრულდა ტრანსფერ მარკეტი. ეგ არის ჩვენი გუნდი. თქვენს ეკრანებზეა ლობჟანიძე და ბოლოს ლუკასი, ესეთი ტრანსფერი დავდეთ. ნახოთ რა გამოვა ჩვენი გუნდისგან. ვართ ახლა მეოთხე ადგილზე, სხვა შეცვლათ არ მივდივართ, მაგრამ უკეთესი გვინდა აუცილებლად. მოდი ვაორიშოთ გუნდი. უკვე თვალი დაგვადგეს, ასე ვთქვათ, მშვენიერი. მაგრამ ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს. და ამას უყურეთ. ჟირონასთან გვაქვს მატჩი. პირველ ადგილზე არ არიან ესენი, არიან გონი რომელზე, მესამეზე, აქედან ხედავ. И батоно მესამე ადგილზე არიან. ტენერიფე რას თამაშობთ, ნახეთ, კაკაბაძე. ჟირონა არის მესამეზე, ჩვენ ვართ მეექვსეზე, ურა მატჩი იქნება ერთ ქულთან არიან წინ. წავედით, ძალიან მაგარი მატჩი გვაქვს უკვე. შემდეგი მომდი კამერას გადავწევ უცებ. აი ეს ჯობია, ყვითელ ფორმაში არიან ჟირონას ფეხბურთელები. ჰუ, ჟირონა ძალიან მაგარი გუნდია, ცოტა ხნის წინ იყო ლა ლიგაში, მახსოვს. წავედით, ვითამაშოთ. იდეალური ატმოსფერო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისეთი მატჩია, ეხა ტურის მატჩი შეიძლება იყოს ჩვენს ლიგაში ეს. როგორც ვთქვით, მესამე ადგილზე, ჩვენ ვართ მეექვსეზე. წინვალე მომენტი, კარიმი, უნდა შეაგდო. ეგ არის 1-0 სტრაფი გოლი პირველივე წუთებზე, პირველივე შეტევა. 1-0. იმედია ამ ტრანსფერში ეჭვი არ გეპარებოდოთ და თრავი თუ ის გეპარებოდოთ, აი ნახეთ. შეხედეთ აი ამ პასს. აუ რა იდეალური პასი გააძრო. და ამანაც შეაგდო რა თქმა უნდა. 1-0. წინა მატჩის მერე გაბრაზებულები უნდა ვიყოთ ახლა წესით. მე რამდენი გოლია კარიმის, ნახოთ. არ დაწერეს. კაი. სრულდება პირველი ნახევარი, ბოლო მომენტი აქვს. არა, ძალიან ცოტა დაგვაკლდა. დავარტყმევინათ მაინც. 1-1. 1-1. და ძალიან ცოტა დაგვაკლდა მართლა. დავაფარებდი მაგ ბურთს. კაი, კარგად დაითამაშეს, აი დააკვირდით ახლა ვარდნას. ძალიან ცოტა, არა უშავს. 1-1. და დასრულდა პირველი ტაიმი. გაგვაყავლა ბურთი გასახდელში, რასაც ქვია.
ლუკასმა გადაგორჩინა ეხა. ერთ-ერთი შეტევაში ამოვიდნენ აი ეხლა, თორე ბურს აგორავდნენ უბრალოდ, ფრეზე თამაშობენ მოკლედ. სტუმრად რატომაც არა ალბათ. Bolo cotia, bolo šeteva, karim rame onda oknat. Sarvic sad mi se, au, ram, ej, am deni halki iho ukan. Erti, derti. Pre, sam co harot, zan zneli mači iho, ari koje su bravo gundi. Erti, derti. Šeila budam oge, bama gram, jori tajim ši, calijan če dor tamo še obden, ubrali ta gora obden ukan. Purc, preze i tamo še smo kolet. Erti kulaze, arauš, arauš, arauš. Kaj mači iho majnc. Kide uvertim zime mači goldeba, es gundi Alcaroni ari mesam jadgilze. Džer mi avrat gilson šok, teha mesam jadgilze. Skype, cao edit. Moge bak čirdeba, aut cilo blad. Čo ni gasulti forma, amat kutali forma aut, zan lama zi iseti. Troji šac nami do dara odsota, sagamo se tamo šak mun smara. Arše gulija, legendarize. Magi šac no arše gulija, kaj cao edit, tamo šot. Fuh. Karim, ეხა უნდა შეაგდო. აი გრე, როგორც იქნა 1-0. ხუ, აღარ გააფუჭა უკვე კარიმმა. ძალიან ძუდი სერია ქონდა ეხა წინამატჩები, ფრე, მარცხი, მოსაგებია ეს მატჩი აუცილებლად. ფუ. ძალიან კარგი პასი იყო, დაცვამაც ძალიან კარგად შევიდა, რომ მოძრაობა დარტყმა და მარჯვენა ფეხით შეაგდო ხუთაშორის. წინვალე დარტყმა. 1-0. აპლოდისმენტები ჩვენგან. არ არის თამაშგარე კარიმ დუბლი. აი, მარტივად 2-0. ძალიან სწრაფია და ცოლებს გაურბის უპრობლემოდ თან. 2-0. დუბლი. მარტივი იყო უკვე აქ ძალიან მარტივად გაძრვა. ესნი არ დგან ისედაც ოშ როგორც წინა გუნდი, ასე რომ სივრცეები ბევრია. 2-0. მე რამდენი გოლია გოტკოს ვინმე კარიმი ის? აჰა, მეხუთე გოლი უკვე ჩემპიონატში მშვენიერი. ლობჟანიძე ამასობაში ფლანგზე დარტყმა და ლობჟანიძემ მათ შეაგდო თავისი. 3-0 პირველივე ტაიმში უკვე ვანადგურეთ მეტოქეს როგორც იქნა. ამ თამაშმაც უკვე ჩვენი ამ მატჩი მაინც უკვე ჩვენი თამაში უნდა მეთქვა ეხა. ძალიან კაი, ძალიან კაი 3-0 უკვე წინადადგმული ნაბიჯია მოგებისკენ. თან სტუმრად. თან არა მარტივი გუნდი, მესამე თუ მეორე ადგილზე არიან. ნუ წინვალე გოლი. საბასი ეგ არის. ნუ გახარებული ჩვენ. ბოლო შეტევა და ლუკას წინვალებურთი აიღო, ძალიან კაი. მე და მალე მომემატება ამ რეიტინგი, წინვალებურთი აიღო, ბოლო შეტევა. არ მინდა ხარო გაგვივიდეს, იმიტომ რომ 3-0-ზე დავასვენებ გუნდს. ფუ, გადავრჩით კაი, ძალიან კაი. ხოდი დავასვენოთ ახლა ძირითადად ფეხბურთელები ჯობია. 3-0-ს ვიგებთ, არაფერი პრობლემა ქანა გონია რომ იყოს. ჰმმ, ვინ გამოიყვანოთ? ახლა შორის ლუკას მომემატა, 70 აქვს რეიტინგი. Okay, წამოდი გამოვიყვანოთ, რომელი ყოფილობინცაა ესა. ბარემ ეს კაციც. Ну, დარჩენები რავი. მოდიყოს ესეც. ვთამაშოთ. სათამაშოდ რომ იცეთ. ცუდი არა, ხუთი ცვლილება არ არის ამ თამაში. ამ თამაში რა უბრალოდ პანდემიის შემდეგ ხო დაამატეს მეხუთე ცვლილებაც. კაი კედელი გავითამაშეთ. კაი პასი. ნა, აღარ ჩავაწოდეთ. ჩავაწოდეთ, რომ არ დავარტყეთ. კიდე ერთი მომენტი და შეგვიძლია უკვე მეოთხე ბურთიც შევაგდოთ.
ცვლილებაზე გამოსულმაც გაიტანა უკვე. მომარცხებთ. მე თქვენს 4-0 და ეს არის სამი ქულა უკვე გარანტირებული სავარაუდოდ. თავზე გადაგდება მინდოდა თავიდან, მაგრამ არ გამოვიდა მეკარე. მოიგერია, მაგრამ ძალიან ცუდად და თავით შევაგდოთ უკვე 4-0. კიდე ერთი დარტყმა საბასი. რა кай ბურთი იქნებოდა, ხა ძელმა იხსნა უბრალოდ. კარი, აუ რა кай, აი რა კარგად დაარტყა მართლა. აა მანვე რა. რა кай მომენტი იქნებოდა. დასულა მატჩი 4-0. სამი ქულა მოიპოვეს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გამარჯობა, იმიტომ რომ ბოლო ორი მატჩიდან ფრედა წაგება ქონდა, ასე რომ ძალიან კაია შედეგი. 3-0, არა 4-0, 3-0 მახსოვრა. 4-0 გავიმარჯვეთ, გავანადგურეთ. ჩვენი მეტოქე, უნდა გავალე გამარჯობა. კარენს როგორ შეაფასები თუ აქ, იდეალურად შეაფასებ, ძალიან კარგი ფორმაშია. თან ორი გოლი შეაგდო, გუნდიც არაა ცუდ ფორმაში, ასე რომ გუნდსაც დაუკრათ ტაში. შევაქოთ 4-0 გამარჯვებაო, როგორიაო. აუი. არ მინდა თოთე გავასაზრო ეს გუნდი, ასე რომ. ჩვენი მარცხენა მცველი, რომელიც ახლა ძალიან კარგად თამაშობს და სხვა შორის მომწონს, გვყავს იჯარით, გამორჩა სამწუხაროდ, ეგრევე შემიძინა და ახლა რა მე უნდა მოიფიქროთ. ამდე კიდოზე მიმართოთ პირდაპირ. არ მინდა ნახოთ რა გადავიდეს, იმიტომ რომ 25 წლისაა იმატება რეიტინგი, ასე რომ შეთავაზოთ, მოდი მიშავთავაზოთ, მყავს ისეთი ცენტრში მგონი, მყავს ვიმაც ვისწავლოთ თამაშებ. აი ეს კაცი და ფულის დავუმატოთ. 1.500 ევროს, 600.000 ვაძლევთ და მილიონიც ჩაუჯიბოთ. აი ფულს რა გაინტერესებსო. 1.800.000 მოგვეციო. და 10% მერე გააკედვიდანო. სხვა ფეხბურთელი ვინმე? მაგრამ ცოლები მე შეჭirdება. ამათ რა შეთავაზებ. იქ იმეს კაცი გინდა. 800.000 ევროს და ფულსაც დაგიმატებ. 1.000.000. ეს კაცი 800.000. 1.400.000 კიდე დაგიმატებ მაშინ. არა, ძალიან ბევრია. 1.200.000. და გაკეთდნენ იმას მოგიხსნი ხო ალბათ. ხო მოდი ეს მოხსნათ. აი ეს. კონი კაი შემოთავაზება. არა, არა ინტერესებს ფეხბურთელები, სხვა ფეხბურთელები. 1.900.000-ო. მინე 400 და მერე გაყიდვიდან 10%. რა სიტყვი. გონი არა ცუდი შემოთავაზება. 1.900.000 და მერე 10%-ო. მოდი 1.900.000 და აღარ გინდა მეტი არაფერი. მაშინ. და თქვა და ხო ფულს ხარჯავთ, მაგრამ ეს კაც ისეთია, რომ ხო დავთქვა ხო ეხა და მოდი გავაფრთოთ პირადი კონტრაქტი გავგზავნოთ. აუცილებლად 9 თვეში უმთავრდება. ხუთწლიანი კონტრაქტი. სამიანი, მოდი 4-იანი ვიცით მაშინ. დავთქვა ხო და გამოსასყიდი არ გვინდა. აუ, რამდენი ბონუსი უნდა ხო არ მეკაიფები. რა შემოგვიერთა მაგის ბონუსი უნდა. მოდი 10000 მიცეთ მაგის ბონუსი. და ხელფასი მიცეთ 10 კონდა. ეხლა ცოტა ნაკლებს ითხოს. მოდი 8000. 8600. გონი არა ცოდი შემოთავაზება. ეგა დათოხდა. ძალიან კაი, ძალიან კაი. აი ჩვენი ტრანსფერები.
მაინც ეს ტრანსფერი გამოდის, იმიტომ რომ ხელახლა გაუფორმეთ კონტრაქტი, რატო სხვა გუნდის ფორმაში არ ვიცი. ძენა გუნდის ფორმები აქვს. ოკეი, აი ესეთი გუნდი გვყავს ახლა, აი ესეთი ტრანსფერებით. მოკლედ, ესეთი ვიდეო გამოვიდა, მეგობრებო, თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარეთ. როდის გამოვა შემდეგი ვიდეო, აუცილებლად დაიწერება Facebook-ის გვერდზე, ასე რომ ქვემოთ აღწერა შეიძლება Facebook-ის ლინკი და დალაიქეთ Facebook-ი. მოიწონეთ ვიდეო და კომენტარეთ, როგორ მოგწონთ ჩვენი ტრანსფერები, როგორ მოგწონთ ჩვენი გუნდი, როგორ მოგწონთ საბოლოო ჯანიძე, რომელიც ვიყიდეთ, გონი იდეალურ ფორმაშია და კარგად თამაშობს. მოკლედ, დაგემშვიდობებით, ჩვენ კი შეხვდებით. ამ დღეებში აბა კარგად.